მოგესალმებით, ძვირფასე ბა, ახლა მე და თქვენ გვაქვს სნეკი. ანუ ეს არის მომენტი, როცა სახლში არაფერი არ გაქვს, მოხვედი ძალიან მშია და გინდა რომ რაღაცა ჭამო. ეს არის ტრიკოლაჩკი. არის კიტრი ტარტარის სოუსით. ეს ფერია სოფელი თან და თან უფრო კიტრდება და ტარტარის სოუსი. აქ მოყავა სამი ერთი. როგორ ხდება? აბა ისე. ნამდვილად კიტრია. მაგრამ შესაძლოა ძალიან ხდება საუზე. უსმენ. კარპუში ვიყავით. ვიყიდეთ რაღაცები. რაც არასდროს გაგვისინჯავს. და აუცილებლად იქნება ვიდეო. რომ გაიულთა. ქსაში ჩაიძინა. სანგამრელი. აუცი გიყვარ თუ არა თქვენ? მაგრამ მე ძალიან ბევრნაირი იყო. მაგრამ ეს მინდოდა. ვიცი ჩემ ხრაშუნში გესმით თუ არა. მაგრამ ჩიტები საოცრად გალობენ. დაკვირვები ხართ რომ ნაწვიმარზე ჩიტები გალობენ ხოლმე ძალიან განსაკუთრებულად. უხარიათ ხოლმე ალბათ. გესმით? კინდოდა ხოთოკი. კარფურს. მაგრამ იმ ხალარი გიყო. წავიდეთო. ვერ გავქაჩეთ. სამაგერ ნაყინებებ წავედ. და ჩამოსასხმელი 200. ეგ უფრო გემრიელი იყო, ვიდრე იმ დღეს ისანში კაროკადე გენია ვიყიდე ძვირად. ალბათ იმიტომ რომ ისინი შემოტანილია და
არ არის ისეთი ახალი. ანუ კარუკა კი იყო კარგი ჩემი, მაგრამ დონიკერო ჭამდა ის მაგალითად რბილი იყო ვაფლი. ეს კიდე ვაფლის ახალია. ხო, საქაურია წარმოება. აი ხვარი ხომე, რომ რაღაცას მოიფიქრებენ გენიალურს ჩემი აზრით. ტრიკოლაჩკის რომ მოყვება სოუსი. ეს არ გენიალური. თან შერჩეული აქვს და შენ ამას არ შეტამ. იდეალურად მოყვება. ანუ ისეც უნდა მოყვებოდეს. თუ აჰა, აბა. ჭამე. რა ჭამ? დალი მოვიდა. ხმა ერთი რა გემრიელია? რატომ არის ასეთი გემრიელი? როგორ შეიძლება ასეთი გემრიელია? შეიძლება ადამიანმა ასეთი სიამოვნება მიიღოს ტრიკორაჭკისგან? შეიძლება. ამის გარშე რა ისეთი ტარტარის სოუსი და ეს ჭამის ვიდეო, ვისაც არ მოწონს, მოსწონს. ესეც რა მოხდა შანსია? უკემრიელესობა. შამ. გისურვებთ ძვირფასება მთელი ცხოვრება ასე გემრიელად გეჭამოთ. სინამდვილეში არაც მნიშვნელობა არ სჭამ, მნიშვნელობა აქვს როგორ გემოსატან შენთვის. მიყვარხარ ძალიან, გაცნობთ ახლავით, მოგეწონთ ვიდეო და ლაიქეთ, გამოიწერეთ არხი, თუ აქამდე არ გაიკეთებიათ, მე კიდე ძალიან მიყვარხართ, დროებით გემშვიდობებით, ბაკა.